დღესვე დავით ნარმანიამ მეტროსადგურ უნივერსიტეტის სამშენებლო მოედანი დაათვალიერა. მეტროპოლიტენის ახალი სადგურის მშენებლობაზე ტენდერი უახლოეს დღეებში გამოცხადდება. საქართველოს მუნიციპალური განვითარების ფონდმა მშენებლობის პროცესთან დაკავშირებული სამმხრივი მოლაპარაკებები თბილისის მეტროპოლიტენსა და ესპანურ კომპანია ევროსტუდიოსთან უკვე დაასრულა. პროექტს ნაწილობრივ აზიის განვითარების ბანკი დააფინანსებს. ჩვენ რამდენიმე დღის წინ დავასრულეთ საპროექტო დოკუმენტაციის მომზადება, მოხდა შესაბამისი შეთანხმებები და უახლოესი რამდენიმე კვირის განმავლობაში, მას მერე რაც აზიის განვითარების ბანკისგან საბოლოო თანხმობას მივიღებთ, უკვე გამოცხადდება ტენდერი სამშენებლო სამუშაოებზე. ეს იყო წლების განმავლობაში გაჩერებული პროექტი, რომლის განხორციელებაც მნიშვნელოვან როლს შეასრულებს დედაქალაქის განვითარებაში. თქვენ იცით, რომ დღეის მდგომარეობით უკვე წარმოდგენილი არის საბოლოოდ შეჯერებული პროექტი, რომელიც უკვე თანხმდება დონორთან და ძალიან მალე გამოცხადდება ტენდერი სამშენებლო სამუშაოებზე.